იმდენი მაქვს ახლა ბიები მაქვს გამოსავლები კრეფი. ვა ვა არ ვარ. მაგრამ შიგნი გოგო ისა აქვს ჭიებიანი და ისა აქვს ზოგი დამპალი, ზოგი და არ უნდა მოვარჩიო რაღაცა. გოგო ბია შეიძლება ასე გაკეთე. კი, ძალიან ჯვირი ღირს ყველაფერი. მე შინდი მომიტანა რა მარჯვნივ ხო გიქნა? თუ არ მივხვია. მაშინ. 1 2 კვირის წინ. და 7 ბანკა გავაკეთე 3 ლიტრიანი იმდენ საქმეში. ხო და ძალიან ოღონდ ერთი დუღლი. მივეცი სამი ცალი ასპირინი და ამ საბნებში შევფუთე. გოგო რა ასპირინი როცა მიეცის რაღაც უნდა იმას საბნები დაიგო. არა ასპირინი ინახავს იმას, მაგრამ იგი არ იმას ქნია, გაზტარილება არ გაიკეთებია. მე რა ნაშვება ასე და მე წავხედე. მე შეხედე ასპირინი არ უნდა უქნან. ასპირინი არა კაი კუჭისთვის და ყველაფერისთვის. შეხედე ასე უღარო მაგ წყალი ჩაინიკები მაგეთ, როცა მასები და დავასხა მაგეთ უღარებ ბანკაში. აგერ ადუღებული წყალი მაქვს თუ თაფში. ჩავდგამ შიგნი ამ ადუღებულ ბანკებს, დუღარე დასმულ ბანკებს. ხო და პატარა როგორც წამოდუღდება შიგნით ამევიღებ ისევ და ისე კაი. ვითომ გასტერილდება. ვითომ გასტერილდება, იმიტომ რომ შიგნით დუღარე მაინც მაქვს ჩასხმული, არ უნდება ადუღებას. და კარგად რჩება რკინი ძალიან. ხო და რა ვიცი მე გაკეთებით კარგად ვაკეთებ ყველაფერს ჩემი ხარი. ახლა ირინას არ ძალიან. კარგად არიან, გუშინ მელაპარაკე, ნახა სიმონი და ირაკლი დაიწყო ახალი სამუშაო, ახლა დაამთავრა ერთი პარტია, გუშინო მე და მარი შევხვდით ერთმანეთსო, თამუნას. შორს ცხოვრობს. ხო და სულ მე ვიყარით თავიო და ურეკე ოთხშაბათს ამუშავებს. ჰოლანდიის მარი იყაო. და რა. იგი რა ქვია, ოთხშაბათს არ მუშაობს ებრაელები, არაფერ არ ამუშავებენ ოთხშაბათსო და ბოლოში ბაღში ვყავ და მეც იმასაც და შევხვდითო, ერთმანეთსო დავჯექითო კაფეში 2 საათი ვილაპარაკეთ. მარი მუშაობს? მარი მუშაობს, აბა ორივე ცოლ-ქმარი მუშაობენ. იყიდე. სიმონი იმნაირი ბიჭია, შენ ავთოლი ბაბუა იყიდეს რამე იმგენმა, მარიმ და იმგენმა ბინა უნდათ გონია მაგ. აი შეხედე ავთო რანაირია, გაჩვენებ, მაინც არ ლაპარაკობს, თუ არა ისე დამეწერა. აი შე ბაღში ახალ ბაღში, ეხე ნახა და ხე. How did the glass work? How did the glass work? How? What the fuck? No, what the fuck? Oh my god! What the fuck is this glass? It can't be working like this. What? ხო და ახლა იგი რა ქვია, კაი ბაღში არის, ასწავლიან იქ ყველაფერს, ქცევებსაც, საჭმელსაც აჭმევენ ყველაფერს. აქ იყო ბოთე ბაღში, ახლა რომ არ ეტკინა რამე უბრალოდ და არც არაფერი არ უსწავლია იქ. აქედან ახლა ვნახოთ რა ხო, სავა ისწავლის კაცო, ამანაც გვიან არ ისწავლა. მანუელი მახ რამდენი სიტყვის მარაგი შეიძინა? მანუელივით რომ რაცხა ორი სიტყვა. არა, რაც ჩამევედით, ხო? არ ამბობდა ამ სიტყვებს და ახლა ეს გადასარევადაა ჯვარისწერია. ხო, მაგრამ ახლა მე რო ვატყობ, ხო, შეურია იმნაირი სიტყვები საერთოდ ხსენებაში რო არ ქონდა. იქით ვამბობდი, ახლა ისეთი ნიჭიერია, მე ვთხარი მანუელი თქვა, ნუ რა ძალიან მაგარი. ხო, ეთერი ამბობს ძალიან კულტურულია. კულტურული საერთოდ ყველანაირად კაი ბიჭი ხარ ბებო. მე კაი ბიჭი ხარ, და მომწონხარ. ე? შენ იცი რამდენი გეძება იმ წუთს, აბა რატო წევიდაო? ირინა, მაგი, არ იყო, მე შეგონი არ ვიფიქრე, მაგი. გულნაბებია, სად არის, რატო წავიდაო? აქ რო არ იყო, დამრჩა მხედველობიდან გამომებარე და მერე ვიფიქრე მანუელს არ და მის მერე მიძახის კატას, კატა მინდა, მოდიოდა იმის იმის კუთხეში მივიდა, ეთერის კუთხეში. გულნა ბებიამ ჩემი ლამაზი ბიჭია. გასწორები გოგო. რა? ხო, კატა უნდა და. აფერი კატები. უი, შენ მანუელ! აა! ირინას კატა. გინდა? კი. რომელი გინდა? ემა. Play now. სამია მაგნაირ და ერთ ფეხი ჩატნევია. მერე მომიყვანე. ჯერ დედა უნდა. ხო, ჯერ დედა არა, ჭამენ კრიხი-კრიხინი საჭმელს ჩვენ ყველაფერს თუ იმ გვაქვს. თუ გვაქვს ალბას რო უჭრი გიზდება. თუ გვაქვს კატა იქნებ. ვაი, შეხედე მანუელ. ე მაგ მინდა. თუ. თეთრი. თეთრი ჯობია, ამ ფერი გეკყავს ეგერ. არანაირია გუშინ ვერა. ამომითრია კატა. ხო არ იცი. იძახის ხო? ერთნაირი მინდა. ეს არის ერთი მარტო და იგენი სამი. ოთხია ხო? ხო. მინდა ეს არ ჯობია მე? მინდა ემა. შენ რაფერ გჩინებს კატა? აგერ არის, აი ხედები, ეს ერთი მარტო და იგენი აა კატა რაფერ ვაიმე გჩინებს? რა თვინიერები არიან, იცი? სულელები კი არ არიან. ასე რო ვიჯექი, მომიჯდნენ გვერდზე სულ ყველა ასე. ასე ორი თეთრი კატა. ორი არა, ოთხი. დედაშენმა თქვას კიო და მივცე. არა შენ გეშალა. სულ ყველა სამი. ორი. არ მინდა კაცო. არა, ორი, ერთი სხვას უნდა. ერთი შენ და ერთი სხვას უნდა. მე ე შენ ე მაგი რასაც ამბობს აგერ იმეორებს კატა. უაი! კაცე, მე მინდა ერთი თეთრი. ერთი თეთრი. უნდა მოიხვანო. კი. მოიხვანო. ეს რუსული კი რო რუსულად კი რო ქართულ პირში. რუსი რო ქართულად. კაცე! ხო. რა წავალ გარეთ უნდა მოიხვანო. დედიკო გოინა ბებიას არა აქვს ყურზე პრობლემა. აი იმისთვის უთქვია გივიოსთვის ეთერი ბებიას პრობლემა აქვს ყურზე. არა, სმენის პრობლემა აქვს. ხო, ასე ხო, ასე მიუდებს ყურზე. შენ როდის გახდები 70-ის რო გეიკეთო მე? მოწონს. ჩვენ არ გვაკლია ყურს. ბაბუა ფერში რა მაინც ელემენტები სულ გამოდი კატა, სულ გამოხსნილი აქვს ელემენტები ყურზე. ბებიასაც რაც ვუყურავდი მე არ ესმოდა ყურებს და ორივე ქონა სულ ჩართული. ეკონომიას ასწავლებს. კაი ერთი თუ ქალი. ეკონომიას აკეთებს. ხო. გივი არ დედა გივი იშლება ნერვებზე. სულ ჩართული ქონდა ბებიას, სადაც მუშაობდი. ორივე არც ერთში არ ესმოდა, გეიკეთებდა ჩვეულებრად ესმოდა. აბა რა, მას ესმის ეთერისაც და ასე იცის თან ყურის მოწევა იმისი. ჩართული რო ჩართული როცა ასე იცის უფრო კარგად რო გეიგონოს. ანუ არ მუშაობს, თუ არ ბებია ერთს არ იზამდა ასე, რაფერი ხმა ქონდა, იცი იმის აპარატებს. რა ვიცი. მაგრამ 2000 ევრო ქონდა მიცემული ერთ წელში. მახა 2000 ევროს არ მიცემს მაგდა მორიცხული. სხვა და 2000 ევრო ახლა მაგას. 2000 ევრო ერთში, 2000 მეორეში. უი, ორივეში ქონდა? ხო, ორივეში და რო დაგებომბა სახლი ვერ გეიგებდი. რომ მოეწი, რომ მოეფერე კატას. მასი ეგეც უკვე აღარ ესმის. მეორე ყურში. ამას რა რაც იქ გუშინ იყო ტუალეტში. ზევით მიყავდნენ უოროს. ხო და დეიწყო ტირილი შეაშინებდა ხო სამ თავზე. ხო, დაინგრა სახლი მაცალეთო ტუალეტი. გამახსენდა. დღეს თქვა ეს სახლი უნდა გავყიდო თბილისში რომ მივდივართო შეეშინდა. უი, ეს სახლი უყვარს, მაგ მართასი არ იყოს. არა, ის საბერძნეთში ხო გავყიდეთ და ამას გონია ამას ავყიდეთ. ბინაზე რო ვამბობდით, ახლა თავიდან ახლა რა ვქნათ ბინა თუ არ ვიყიდეთ, აქანა რაფერ გავჩერდებით მე და ირინა და მე ირინა ხო არ გაყიდით მაგ სახლსო, მართლა ვთქვა. თვითონ რო წახვალ ბინაში მაგ სახლს ხო არ გაყიდით. ისე შენ ბინაში გაჩერდები, ვერ არა, მე რა მინდა ბინაში რო დამამბახ ასე, ვაი მათ კი არა, სახლში კი სახლში ვერ ვჩერდები, იმხელა სახლში გარეთ თუ არ გამევედი რა მინდა რა პატარა. ასეა რა, ასაკში რო ჩერდიხარ, ხალხი ეძებს მიწასთან ახლოს რო რაღაცა გააკეთოს. ვინ ჩერდება ბინაში, ან და რა უნდა არა, ვერაფერ ცოტა. ახლა ბინაში რო დამაბა, იქ არა, სადაც მქონდა მე მეზობლები აღარ არიან, უკვე აბა ვინ არიან იქ? ელიკო მოკვდა. ელიკო მოკვდა? რამდენი ხანია? ორი წელი. რა მოკლა? რა ვიცი რა. ცოცხალია? ვაჟა კი. კაი, რა მითხარ? ხო და იგი რა ქვია, ლალი წასულია, ის შავი ქალი რო იყო, ლალი. ელიკოს თავზე იყო. ნატოია და იგენ ის დედა. იგენ წასული არიან საცა იტალიაში საბერძნეთში. მაყვალა? მაყვალა არის. მაგრამ მაყვალა ზაფხულობით რა ჭაშია, მაგეს რა შვილები? შვილები გათხოვილები ყავს, ორი გოგო და ბიჭი საცოლე ყავს. ბაკურის დედა? ბაკურის დედა იტალიაში იყო და ჩამევიდა ახლა და ქმარი მოუხდა იმას ჩემს ადრე. და კარგად ქნები კაი შეღებილი, კაი ვერცხლეულობად საერთოდ ჩამევიდა? ხო, ისე მომეწონა, მაგრამ ალისას დიდად დიდი. არა, ევროპაში ხანში წასვლა. ვალები ქონდათ. ბაკურა? ბაკურა. სინამდვილე იმნაირი კაი ბიჭი დადგა, ცოლი და შვილები არა, ჩამოსულია. საერთო? კი, აღარ მიდიან და გორაზე ცხოვრობდნენ. აგერ საკუთარი სახლი აქვთ და სამი შვილი ყავს, ორი გოგო დიდები უკვე კარგები ძალიან და დიდი ყავს ისე მართასწორი. გოგო ვიცი. ხო, კარგი გოგოები ყავს. და ისე სად მუშაობენ? რა თემის? სად მუშაობენ? ბაკურის ტურისტები დაყავს მარშრუტკით. ლაშა დაყვება მირანდას ქმარი ინგლისური და იგი იცის მაგარი და იგი და ორივე დადიან ერთად მთებში და საცხასაცხა. მაგი ხო არ მასწავლებელი მირანდას? მირანდა მასწავლებელია მირანდას ქმარი. არა, ის არის კომპიუტერების მასწავლებელი იყო და მაგას ბევრი იმით შეუძლია რა მუშაობა. ანუ ხო, არა ტყვიება. მუშაობს კაცო იგიც. ხო. ხო და რა ვიცი, კარგად არიან ძალიან ბაკური იმნაირი კაი ოჯახი შექმნა მისათითებელი. და ის ვინ არ გაუყიდიათ, კი, კაცო, ის გაყიდეს. იგი კიდე ვინ იყო იქ? ის მან რა ქნა, ლიას შევხედი ამ ლიაია? ლიაიას გოგო გიგა დაჭერილი იყო საზღვარგარეთ ახლა ამ ბოლოს. რა გაცილდა იმას? იმას გაცილდა იმ ასაკიანთან. ხო, ის იყო თავშესაფარი რო ენახა. თავშესაფარი, ფული პატარა გვერჩინა. ლუკა! ძინავ შეიძლება ვერ გააგონებ ხმა ზევით კი არ ამოდის. რა ვიცი, შენ ხო არ გაცდემ ახლა? არაფერს არ ვაკეთებ მე. ხო და რა ვიცი. რაც ხებდებდი მაშინ. აწყობდი ერთი წავალ თქვა და. აა, ხვალ ხო, იმიტომ რომ იმის მანქანით მივდივართ რეზოს ძველი ჯიპით და დღეს გამეიყვანა პროფილაქტიკიდან და იმას უთქვია გამკეთებელს ღამე მაინც რატომ მიდიხართ და დღე წადითო რო რამე არ გახსნეს ან რამე სიტყვაზე. ხო და ასია საკმაოდ. მაგრამ ვერ წავალ, ძაფერ წავალ. მამიკო, გარეკან არც ერთი ექიმი არაა იგიო. თუ არა ყავს შეპირებული ასევე იმასავით ვერ წახვალ, ვერ მიადგე. სახლს მაინც მივხედავ იქანა. სახლს ახლა რა გინდა შენ რო გააკეთე? მიდი, ენდიმის წაღება მინდოდა, იქანა რო არის გვერდზე. ლოგინის წაღება მინდა, ლოგინის ყიდვა მინდა იქანა. საბაგაჟო აქვს ზევიდან და დივანი და ბალიშები დავა. ნოხის ჩატანა მინდა, ბაბანის იმის ამოშენება ასე. კაფელი ვიცი. ხო, პატარა გადაღობილი. აი ერთი ორი სამი დღე მინდოდა. უ, რას ლაპარაკობ, კაი ძალა საქმე მქონია. იქ ნახავ ხელოსანს და ვინმე ხო, არის ვინც ხარ, ამას ნახავ. იქნება, ხო. მასე ამბობს თამუნაც ახლა მე თუ შევცვლიო იმასო გმირსო, მერე რაღაცა უნდა გავაკეთო, იქანა პატარა შევაკეთო. მეტი ძვირადღირება არ კი, საერთოდ რაც მინდოდა ბინა. რაც გინდოდა რა შემოსავალი და მანქანაც რა კარგად ქირავდება, იცი? და მაგდენად ვერ გააქირავ. რა ვარ 500 დოლარებში აქვთ გაქირავებული, კაი გარემონტებული. ხო, მაგრამ ის მაინც საჭიროა. ქონდეს, აგერ ამდენი ბიჭები ქონდეს კაცო, მაგრამ აქეთ რომ მქონოდა უფრო კაი იქნებოდა. აქეთ რომ მქონოდა მაგდენად ვერ გააქირავებდი, მაგრამ რა ნახეთ რა ახლა შენ დიდი ფართი გეგნება ახლა დიდი ბინა, მაგ რამდენ ოთახიანი ქვია შენსას? რომელს ამა? ახლა, რომელსაც ამას არ ვიცი, ორი სპალნა გოუკეთე მარტო წესით სამი უნდა გაკეთე, სამს აკეთებენ, მაგრამ ეს ორი სპალნა გოუკეთე და მაშინ იქნება სამოთახიანი. სამოთახიანი ქვია მაგას. უზარმაზარია, არ ველოდი. ხო, მაგრამ ზანაირი წყობა აქვს, ახლა გააჩნია ხო და დიდი რო შედიხარ ხო არის ასე წვრილი შესასვლელი, ისე შესასვლელი და შკაფი კეთდება ჩვეულებრივი შკაფი დიდი, ხო, გრძელი. შედიხარ, არის სპალნა წინ, სპალნა აქეთ, მარჯვნივ აბანო, შედიხარ მერი აქეთ არის წვრილი კუხნა და მისაღები გადიდებულია და წინ აი როგორც არის. ამ ადგილიც კაია, აგერ სკოლასთან ახლოს. იქვე, ხო, იქვე. ვიყავი სანახავად წინ არ იყავი, ნახე? კი, კი, კი. იმას აგებენ ძირს. მე ნახე არა. ეზოს წინ რა ქვია. ხო, აწყობენ. პატარა კუბიკები როა, რაცხა. მოპირკეთება. ხო. ერთი იყიდება 60 კვადრატი კიდე და ქირავდება ქვემოთ გარაჟები, პირველი რაცხა. ხო. ქერო სამარკეტე და ხო, პირველი სართული რაცხა. კაფეაში შეიძლება დასხა, მაღაზიები შეიძლება რაცხა, სრულებია რა. იყიდე გააქირავე. ძალიან კარგი შენაძენია მოკლედ. უი აბა, მემეძალე.. მაგი, იმიტომ რომ გადაჯდა ახლა მაგი. 59-დან არის. იმიტომ რომ 80 კვადრატით რო ვიყიდეთ და მერე კიდე დაემარტა. 83-დან. შენ კიდე იაფობი დროს გაქვს. ხო, ვიძახოდით, მერე ვიყიდოთ, მერე იყოს ეს ფული, მერე ვიყიდოთ კი არა, მერე არის გადადებული. მერე არც წინაშე გვიხსნება და არა მერე და იმდენი ფული მაინც ვიყიდოთ. ჩვენ ახლა მერე და მერე იგივე ახლა ერთ ოთახ მესამეს ვეღარ ვფიქრობ. რო გეყიდა მაშინ უფრო იქნება 3-4 წელი. ახლა თბილისის ბინა რო გავყიდო ძალიან დიდი ფული იხილ. ახლა 80-მდე იყიდებ, ირაკლიც ისე 124000 ამ წუთში შემიძლია გავყიდო მაგდენად. ისეა გაძვირებული. კაი ადგილებია მაგდენად. მაგარი. შენ სადა გაქვს სათურიდან რომ მიდიხარ? რავი, საბურთალო ქვია და სპორტის საბურთალო ქვია, ხო მაგასაც. ხო, სპორტის სასახლე. ირაკლის შარტავა იქ. შარტავა, ხო. ირაკლის ახლა მთლად ცენტრი ქვია იმას, მაგრამ შენც კაი ყოფილა, შენც კაი ადგილი. იქ ჩვენი მთლად ცენტრია. ხო, ცენტრია, ხო. ორივე მაგარი ადგილი. საბურთალო, ხო, სადაც საოჯახო კაი. ხო. გარდაშიც კარგად გაქირავებულა. ხო, 500 დოლარად. ვარი არ უთხრა მიხარ და ერთ ჩემს ობას დაურეკ. ჩემ იმასაც უთხარი, გოგოსაც გაგვაქირავები ეთქვა და იმა 500 ბევრი არისო და რა ვერ გააქირავ და მე დოურეკეს უცებ ლადოვიანს და 500 ვიცეს 500 მარე მარე კი არა შუაში იყო არა. მარე ან კი არა გადებული იყო მქონდა. ადგილი ახლა რა როგორი წაიღო ხელი აქვს სამხელი. ის კი არა. რაღაც ასეგობი ასეგობი ხო. ხედვა აი კი, ყველაფერი გამოცნები, გადასაღები ხელია. და ყველა იმაში. ხო, ენ აბსოლუტურად. გახე მაგ კაფერს აკეთებს ისე ჯობია. იმას აკეთებს ეს მასი არა სწორი არა, ისი არა. და უყურებ ჯელო. რომანიც ისეთი. რომანი ყველას უწუნებ და ყველა აკეთებს, მაგაზე კაცი ვერ მუშაობს. მართლა? რა, თვითონ იცი. რატომ არა რაღაცა თავის სახლში გავაკეთებდი და კაი არისო, არ ისო ჩვენთან არის.